მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, ანუ ვინ სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები, საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. იქვე მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ მიიღოთ შეტყობინება. რაც შეეხება დღევანდელ გაშლას, დღეს ტაროს გაშლი მარიამისთვის. სიტუაცია არის ასეთი, წყვილი არის დაშორებული. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და პასუხი გაეცემა რამდენიმე შეკითხვას. პირველი შეკითხვა: რამ შეუწყო ხელი ჩხუბს? უბრალოდ დაშორებას. მეორე შეკითხვა: რა მიზეზია მასში, რომ აღარ უნდა შერიგება? ანუ რა ხდება ჩაფიქრებული მამაკაცის თავში, სულში და გულში, რომ აი ასე მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი, რომ აღარ შეურიგდეს გოგოს. ეს არის მეორე შეკითხვა. მესამე: მარიამის გრძნობები განშორების მდგომარეობაში, აი ამ მდგომარეობაში. ანუ მესამე. მეოთხე: რა გადაწყვეტილება მიიღო პარტნიორმა მარიამთან ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით? მეხუთე: რა მოქმედებას ელოდება პარტნიორი მარიამისაგან? მეშვიდე: როგორ ზემოქმედებას მოახდენს მარიამის აქტიურობა ამ ურთიერთობაზე? და მერვე პასუხი ტაროსგან, შედეგი, საბოლოო პასუხი. პირველი: რამ შეუწყო ხელი ჩხუბს და დაშორებას? ხელი შეუწყო ფინანსურმა მდგომარეობამ. ფინანსურმა მდგომარეობამ. აქ ჩანს მამაკაცი, რომელიც ძნელად მოიპოვებს ფულს, ისა ფინანსებს, ასე ვთქვათ, და ის ვეღარ აუდის აი ამ ფინანსების მოპოვებას და უკვე იწყებს ფულის დაგროვებას. მეორე: რა მიზეზია ეს, რამ შეუწყო ხელი ჩხუბს? აი ამან შეუწყო ფინანსურ საკითხზე მოხდა, უფრო ფინანსებმა გადაწყვიტა, უფრო მატერიალურმა და ფინანსურმა ეკონომიურმა მდგომარეობამ გადაწყვიტა ეს განაპირობა, ეს უსიამოვნება. რა მიზეზია მასში, რომ აღარ უნდა შერიგება? ის იცით, კმაყოფილია თავისი აი მოგროვილი ფინანსებით, რაც მოაგროვა, და შეიძლება ითქვას, რომ არ უნდა რომ დახარჯოს, არ უნდა რომ დაახარჯოს ვინმეს, თუნდაც საყვარელს, თუნდაც რა ვიცი, ვისთანაც აქვს ურთიერთობა, და ის ამჯობინებს განმარტოვებას და მარტოყოფნას. ამ დროს მარიამის გრძნობები, აი ამ განშორების სიტუაციაში, აი ამ მარტოტყოფნის სიტუაციაში, მარიამის გრძნობები არის ასეთი, რომ მას აქვს იმედი კიდევ შერიგების და რომ თქვენ ოცნებაღა დარჩენია მას, რომ იოცნებოს აი ამ
ურთიერთობის აღდგენაზე. მეოთხე, რა გადაწყვეტილება მიიღო პარტნიორმა მარიამთან ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით? ვნახოთ. რა გადაწყვეტილება მიიღო? ეცეთ, ეს მამაკაცი აკვირდება მარიამს, ამ მამაკაცს აქვს გრძნობები მარიამის მიმართ, სვათაშორის ღელვა, ის ღელავს, არ არის მშვიდ მდგომარეობაში ის, შეიძლება სვამდეს კიდევაც, შეიძლება ალკოჰოლს მოიხმარდეს კიდევაც, უფრო მეტ დროს აი გაბუებულ მდგომარეობაში ატარებს, რომ არ იფიქროს ამ ურთიერთობაზე და გული გადააყოლოს. ეს არის მეოთხე და მეხუთე. რა მოქმედებას ელოდება პარტნიორი მარიამისაგან? რა მოქმედებას ელოდება? ეს მამაკაცი მართლაც რომ ელოდება მარიამისაგან რაღაცა მოქმედებას. ის გასცქერის გზას და ელოდება სწორედაც, რომ მარიამისგან რაღაცა ნაბიჯებს ელოდება. და როგორი უნდა იყოს ეს ნაბიჯები? და აქვს იმედი, რომ შერიგების იმედი აქვს, მაგრამ უბრალოდ თვითონ არ დგამს ნაბიჯს ეს მამაკაცი, ჩაფიქრებული პიროვნება. 6, 7, მე 7. როგორ ზემოქმედებას მოახდენს მარიამის აქტიურობა ამ ურთიერთობაზე? მარიამის აქტიურობა ამ ურთიერთობაზე როგორ რაღაცა იცით, ნახეთ, შეხედეთ. მარიამი სთავაზობს ისევ ურთიერთობის განახლებას, მაგრამ ეს ჩაფიქრებული პიროვნება რაღაც ძალიან ჯიუტად, ძალიან თითქოს აი უკვე მეოთხე ენერგეტიკული არხი გადაკეტილი აქვს თავისი ორივე ხელით, გულხელ დაკრეფილია და არ უშვებს ამ გრძნობას, არ უშვებს. და მერვე პასუხი ტაროსგან. პასუხი ტაროსგან აქ არის ესეთი რაღაცა, რომ დრო არის საჭირო, კიდევ დრო არის საჭირო იმისათვის, რომ ეს შერიგება მოხდეს. და მოდით აბა ვნახოთ ბოლოს და ბოლოს დავსვათ ასეთი შეკითხვა. რამდენად აქვს პერსპექტივა მარიამს ამ ჩაფიქრებულ მამაკასთან შერიგების? რამდენად აქვს პერსპექტივა მარიამს ჩაფიქრებულ მამაკასთან შერიგების პერსპექტივა რამდენად აქვს? აბა ვნახოთ. ეს მამაკაცი ძალიან ჯიუტად არის, ძალიან ძნელია, ძალიან რთულად არის საქმე, ძალიან შეიძლება ითქვას აი მისგან მოდის მხოლოდ ნეგატივი. ერთი წამით მე ხლა მეორე დასტასაც მომიშველიებ, რომ მე გავერკვე ამ მამაკაცის ფსიქოემოციურ მდგომარეობაში, რაც განიცდის და როგორ შეიძლება რომ მოვარჯულოთ. აბა ვნახოთ. როგორ უნდა მოიქცეს მარიამი? რა სითხოს სამყარო მარიამისგან? როგორ უნდა მოიქცეს ამ ჩაფიქრებული მამაკაცის მიმართ, რომ თავის ჭკუაზე წამოიყვანოს, რომ შეძლოს ამ მამაკაცის დამორჩილება? აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა მიუდგეს. აბა საინტერესოა ერთი.
ერთად შემო როგორ ჯიუტათ არის ეს მამაკაცი პირდაპირ ძალიან ძნელი ამ პიროვნებასთან საუბარი და საერთო ენის გამონახვა. ეს მამაკაცი ეცით რა არის, აი დაბინდული აქვს გონება, აბსოლუტურად დაბინდული აქვს გონება, რაღაცას მოიხმარს ეს მამაკაცი, ან ალკოჰოლს, ან რაღაცას. მისი გონება აბსოლუტურად არის გაუხეშებული, ჩაკეტილი და არავის არ უშვებს. რაღაცა შინაგანი ბრძოლები აქვს, რაღაცა საშინელი, სასტიკი, შინაგანი ბრძოლები. აბა მარიამისგან ვნახოთ, აბა რაზე გავლენის მოხდენა შეიძლება, როგორ შეიძლება მოექცეს მარიამი ამას, ამ პიროვნებას, აბა რა გაჭრის ამ პიროვნებას, ამ პიროვნებაზე ცვლილება კი მოხდა, ცვლილება მოსაოდნელია მამაკაცში, ასე დიდხანს ვერ გაძლებს, შეიძლება რამე დაიმართოს. აშკარად ცვლილების დრო დადგება მის ცხოვრებაში, ცვლილების დრო, მაგრამ აი ეს ცვლილება როგორ მოხდება, ეს ცვლილება ვისი მხრიდან, აბა მარიამი მის ცხოვრებაში როგორ, რა როლს ასრულებს მარიამი ამ მამაკაცის ცხოვრებაში, რა როლს ასრულებს მარიამი ამ მამაკაცის ცხოვრებაში? ხო, უნიშნულოვანესი ქალი, უნიშნულოვანესი, შეიძლება ითქვას, რომ ამ გოგოს გამო ჰქონდა ამ კაცის ცხოვრებას აზრი, ამ გოგოსთვის ცხოვრობდა და არსებობდა. ეხლა ამ მამაკაცის ცხოვრებას აზრი აქვს დაკარგული საერთოდ. შეიძლება ეს მამაკაცი დაიღუპოს კიდევაც მარტოობაში. რა მოეთხოვება? ეხლა მე მინდა გავიგო ერთი წამით. ეხლა მე გავშლი აქ პატარა სქემის მიხედვით 20-ზე ტაროს. ასეთი შეკითხვები იქნება: პრობლემა, შინაგანი გავლენა, გარეგანი გავლენა, რა არის საჭირო პრობლემის მოსაგვარებლად და საკითხის მოგვარება. საინტერესოა. კიდევ ავჭრი მარიამსა და ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის, ამ მდგომარეობის მოგვარებაზე. ნახოთ, რას გვეტყვის ტარო. ოშოძემ ტარო, რას გვეტყვის? გასწორებით, პირველი პრობლემა. მარიამი საშინლად გრძნობს თავს, დანაშაული შეგრძნება აქვს, საშინელი ლამის ტვინი თავი აეხადოს, არასვენებს ეს თავისი დანაშაულის შეგრძნება, თავს დანაშავედ გრძნობს ეს გოგო. ამ დანაშაულის გრძნობისგან უნდა განთავისუფლდე მარიამ, შემოგევლე. პირველი, მეორე, ახლა შინაგანი გავლენა, რომელსაც ვერაცნობიერებს მარიამი. მარიამ, მეორე შინაგანი გავლენა, რომელსაც ვერაცნობიერებს, შემოგევლე. ეს არის შენი შინაგანი, აი შინაგან, შიგნით დაბუდებული რაღაცა, რაღაცა ენერგია, ცეცხლოვანი ენერგია, რომელსაც მოყავხარ მოძრაობაში, რომელმაც როიტყვენ, აი რაღაც გაგაკეთებინა, რაღაც ძალიან ცოტა ისეთი რამე, რაც არ უნდა გაგაკეთებინა რა, აი ის არივით დაუფიქრებელი, ძალიან ხისტი მოქმედება. აი ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან მიმართებაში ვამბობ მე. მესამე, გარეგანი გავლენა, რომელსაც აცნობიერებ. გარეგანი გავლენა, ეს არის ჩემო კარგო,
სტრესი და ის ნერვიულობა, რასაც თქვენ განიცდით ახლა ამ ეტაპზე, აი სტრესი. მეოთხე, და რომელიც არ გასვენებთ ფაქტიურად თქვენ, იმიტომ რომ გინდათ შერიგება, მაგრამ არ ხდება ეს შერიგება, გესმით? რაღაც გაუთავებლად მამაკაცი არის ძალიან გაჯიუტებული, ძალიან ჩაკეტილი თავის თავში და შეიძლება გადაიცვას ის ამ ემოციებით. ძალიან რთული სიტუაციაა, ძალიან. რა არის საჭირო პრობლემის მოსაგვარებლად? აბა ვნახოთ, რა არის საჭირო? რა არის საჭირო პრობლემის მოსაგვარებლად? მიმღებლობა. ჩემო კარგო, უნდა მიიღოთ ეს სიტუაცია და სიმშვიდე უნდა შეინარჩუნო. სიმშვიდე. დაუბრუნდები კიდევ ამას, აბა რას მეტყვის მეხუთე? საკითხის მოგვარება და გაგება. ხო, მარიამ, შემოგევლე, მოგვარდება ეს სიტუაცია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ მოუხმობ სიმშვიდეს. გესმის? სიმშვიდეს უნდა მოუხმო პირველ რიგში. ამაზე გვიპასუხ ამანას, აი ამ კარტმა, რომ უნდა მიიღო ეს სიტუაცია ისეთი, როგორიც არის, შენ შეინარჩუნო სიმშვიდე და ამის მიხედვით, შენ როცა შეინარჩუნებ სიმშვიდეს, ყველაფერი დალაგდება, სიტუაცია დალაგდება. აი რაც შეეხება ამას, აი აქ ჩანს შენი მღელვარება, მღელვარება ჩანს, შენი აზრები, რაღაც აი არეული აზრები, რომ გინდა რომ ისე მოხდეს, მაგრამ ისე არ არის და როიტყვიან აი ძალით, გინდა რომ არა ისე მოხდეს და ისე რო არ ხდება, უკვე შენს ნერვულ სისტემაზე მოქმედებს. ჩემო კარგო, და აქ ჩანს ემოციები, შენი ემოციები, შენი მღელვარე ემოციები. ამიტომ ეს კარტიც გირჩევს, რომ შენი ეს ემოციები დათრგუნო, გესმის? დათრგუნო და რომ მოიპოვო სიმშვიდე. სულიერი სიმშვიდე მოიპოვე. შენ რომ ამ სულიერ სიმშვიდეს მოიპოვებ, გესმის? აი შენს გარეთ რაც ხდება, ხო? აი ჩაფიქრებულ მამაკაცის თავს რაც ხდება ეხლა, ხო? ის ამოტივტივდება, გესმის? და გამოჩნდება თვალნათლივ რამ მდგომარეობაშიც არის. გესმის? აი ამ ფონზე, აი ამ შენი სიმშვიდის ფონზე. თავარია შენ დამშვიდდე და შენ დაწყნარდე. არ არის გამორიცხული, რომ შენგან ეგზავნებოდეს მას აი ეს იმპულსები, გამუდმებით იმპულსები, რომ შენ გინდა შერიგება, გინდა შერიგება, გინდა შერიგება. მაგრამ ამ დროს იმას აქვს თავისი თავმოყარეობა და რაღაცა თავისი პრინციპები, რომ ის თავს იკავებს ამ ეტაპზე. თუმცა მე მინდა გითხრა, რომ შერიგება ჩანს თქვენი, მაგრამ რაღაცა დრო არის საჭირო. მოდით აი ეს დრო დაუთმე თქვენს სულიერ დამშვიდებას. დამშვიდებას. თქვენი საქმე გამონახეთ რამე და არიფიქროთ ამ სიტუაციაზე. გესმით? არიფიქროთ ამ სიტუაციაზე. ამ მამაკაც უჩანს ძალიან ისეთი ემოციური, ნერვული ფონი, ძალიან ისეთი ნერვული მდგომარეობა უჩანს, შეიძლება სვავდეს, შეიძლება რაღაცა წეწეოდეს. მოდით ამ დროს აბა რა შვება ეს ჩაფიქრებული მამაკაცი, რა შვება? ეს მამაკაც მიყვება დინებას აბსოლუტურად უმოქმედოა, დინებას მიყვება და კაცმა არ იცის სადამდე მიიყვანს, ნუ ალბათ მოვა აზრზე, იმედია რომ მოვა აზრზე. შეიძლება ითქვას მარიამ, რომ თქვენ ხართ მიზეზი აი ამ მამაკაცის ჭკუის და ტვინის არევის. თქვენ ხართ მიზეზი, ჩემო კარგო. თქვენ რა გეჭირთ? თქვენ შენივრად იქნებით, რო იტყვიან, დაწყნარდებით, დამშვიდდებით, მაგრამ იმას მე მგონი ფსიქოლოგიური პრობლემები ექნება და უკვე აქვს მას ფსიქოლოგიური პრობლემები, რაღაც სტრესივი თუ რაღაც ამდაგვარი. აი ეს იყო ტაროს გაშლა მარიამისთვის. მარიამისთვის და განვიხილეთ ძალიან ისეთი რთული სიტუაცია, წყვილ აი ამ წყვილის, ახალგაზრდა წყვილის უსიამოვნების თაობაზე დაშორდნენ მარიამი და მისი ჩაფიქრებული მამაკაცი.
და აი ასეთნაირად ესე იგი ამ მამაკაც შერიგება არ უნდა უბრალოდ თავს იკავებს, თორე უნდა თავს იკავებს რაღაცა პრინციპების გამო, აი ეს ნაწყენია რაღაცა ის პატივმოყვარეობა და ის აი ძალიან ნაწყენია რო ითვენ და ვერ პატიობს, ვერ პატიობს მარიამს. აი რაღაცა აი იმპულსური რაღაც გამოხტომა რაც იყო. რამაც გამოიწვია ამათი უსიამოვნება. მოკლედ და კონკრეტულად ეს იყო მარიამის გაშლა. მარიამი შეხედავს ამ ვიდეოს, უყურებს, ხვალ ალბათ ეხლა უკვე ეძინება და მინდა ვუსურვო ამ წვილს შერიგება, ურთიერთგაგება, თუ მართლა ერთმანეთის მიმართ გრძნობა გააჩნიათ, ისინი აუცილებლად დაუბრუნდებიან ერთმანეთს, აუცილებლად და მათი ურთიერთობა კიდევ უფრო მტკიცე იქნება და კიდევ უფრო მეგობრული და უფრო კარგი. მინდა ვუსურვო მარიამსაც და ყველას მარიამის მდგომარეობაში მყოფ ყველა ქალბატონს თუ გოგონას ვუსურვო მშვიდობიანი, ძალიან ლამაზი ურთიერთობა თავიანთ მეორე ნახევრებთან, თავიანთ შეყვარებულებთან. ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობა, სიამდგბილობა, ასე ვთქვათ, დაოჯახება, გამრავლება, შვილები და ასე შემდეგ, ჩემო კარგებო. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. და კომენტარეთ ვიდეო, ჩემო კარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი და აქვე შეგახსენებთ, რომ პერსონალური გაშლების დროს მიიღებთ უფრო ზუსტ ინფორმაციას, ვიდრე საჯარო გაშლების დროს, უბრალოდ პირდაპირ ჩართვების დროს, პირდაპირ აი პირდაპირ ეთერში რომ მისვლოთ ხოლმე შეკითხვებს ვიდრე აი ამ დროს. ასე რომ გაითვალისწინეთ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციების საშუალებით თქვენ შეგეძლებათ მიიღოთ ინფორმაცია ტაროდან, მე ვიქნები მხოლოდ შუამავე თქვენსა და ტაროს შორის. ასეთი მომსახურება საგვირველია იქნება ფასიანი, რამდენადაც უფასო მომსახურება ტაროსთვის მიუღებელია. ეს არის დაუწერელი კანონი. კარგით, ასეთნაირად დავემშვიდობოთ, ჩემო კარგებო, ღამე მშვიდობისა. მომავალ შეხვედრამდე.